ზუგდიდში ვცხოვრობ, მაგრამ ვარ აფხაზეთიდან. აფხაზეთში იშვიათად, მაგრამ მაინც ვახერხებ ჩასვლას და ეს ჩემთვის ყველაზე ბედნიერი დღეებია, როცა იქ ვარ. აფხაზეთში მყავს ბებია, 6 ბიძაშვილი და ბიძია. ბებოზე რა თქმა უნდა ნერვიულობ, იმიტომ რომ ჩემგან შორს არის და ხშირად ვერ ნახულობ. მოდი და ბებოს დაურეკოთ, რა შემართი მომიკითხოთ. ბებია, როგორ ხარ? მომენატრე ძალიან. არი ტირო ბებია. ფერს გავაკეთებ იმისთვის, რომ ბებომ აფხაზეთში მიყუროს ტელევიზორში და თქვას, რომ ეს ჩემი შვილიშვილია. თამუნა ლილუაშვილი. ოცა მაგრამ ღერს დაწუნებულება. ნახე ხა. მენტორი ფერზე იდგა. აი ეს არის ნამდვილად ყველაზე ძლიერი კატეგორია, 17 წლამდე კატეგორია. ვაუ, ოჩა ხამუნა. ეს ჯდება, არ არსებობს რა და რა. კატეგორია 17 წლამდე მენტორი ნანიკო ბოლოს შეაფასებს, რა თქმა უნდა. დათოქთხოთ. მე სიმღერის დასრულების დროს არავდექი ფერზე, იმიტომ რომ შტაბეჭდილების ქვეშ ვიყავი და ეხლა ვდგები. ახლა ვდგები. კი ბატონო. რა მინდა რომ გითხრა რა? შენ ისეთი რწმენით იმღერე ეს სიმღერა. იმ ისეთი დიდი რწმენა იდო, ეს ის არის რაც ჩვენ აფხაზეთში დაგვაბრუნებს. შენ უნდა დაგვაბრუნო აფხაზეთში და შენნაირები. მინდა რომ ტაში დაუდგრათ რა. და თქვენი მეც მინდა დიეტაში, თქვენ თვითონვე დავგარეთ დაში თქვენთან. არც ესმა არ დაგარგოთ ეს წმენა, რომ დაბრუნდებით. ეს გოგო დაგვაბრუნებს. სტეფანე, ხო? საიდან მოხვედი, ჩვილო, რა გინდა ტრანსფერში? ახდება! სასწაული! მოვითხოვ, ყველამ გააზიაროს ეს ბავშვები მთელ მსოფლიოში. ესენი არიან ჩვენი სიამაყე ყველა.
ესე თავისუფლად ვინმე ამ სიმღერას თუ იმღერებდა, ესე უპრობლემოდ, რა ვიცი, ნამდვილად არ მეგონა, არ ვიცი. არ ვიცი, ვიდგეთ და სულ ფეხზე ვიყოთ თუ დავჯდეთ თუ რა ვქნათ. ფაქტია, რომ ყველა უნდა უყურებდეს ამ შოუს და მე აზიარებდნენ, რომ სხვა ქვეყნებშიც ამას ხედავდნენ. თუ როგორი ამოუწურავი ნიჭია ჩვენს ქვეყანაში. დიდი მადლობა ამას. ძალიან დიდი მადლობა. და უსმენთ ამ უძლიერესი კატეგორიის 17 წლამდე კატეგორიის მენტორს, ნანიკო. რა ვიცი, არ მომბეზრდება რომ თქვა რომ ამაყივარ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ მე ვარ ყველაზე მაგარი მომღერლების მენტორი. მოგონ მართლა. და დგება მთავარი კითხვის ჯერი. ნანიკო, შენ უნდა გვიპასუხო. თამუნა რჩება თუ მიდის? რჩება, რა თქმა უნდა. რჩება, რჩება. მე ცრემდები და ერთო თვალები. ანუ მიკროფონამდე ნიხანი რა. ნანა. და? ნანიკო. მეოთხეს ხამი არის თავისუფალი და ელის თავისუფლობელს. ამ შემთხვევაში თამუნა ლილოაშვილი. ჩება. დაიკავებს თავის სკა. დაიკავებს თავის სკა.